하... 티고 신? 티고 신고 기대비나리 타월 타월사다리 아이 이스바다라 고고비나리스 와리카 티티라 신미나 하 니콜로스 마마리 마마리 하 로고르다디스 마마리 바데 기차모디 다 가케테 로고르다디 하 მეوار ალექსანდრე ჩადუნელი მეوار მეორე კლასი დავდივარ მეხუთე საჯარო სკოლაში და ძალიან მყარს აკმოსლა ყოველ დღე კარხასიაზე ვარ როცა დრამწერ მოხდა მანამდე მასწავლებელი ძალიან უწონს ძალიან კარგად გასწავლს მეوار ამ სპექტაკლში ციკანი და ქვია კინკინიკო ა თომა ჩემია, ჩემი დედა არის მსახიობი, ჩემი мама და მეც მინდა რომ გამოვიდე. მე ვარ სპექტაკლში ციკანი ციკო. მეორე სპექტაკლში თამაშობ კურდღელს.